ძალიან ყველა ვე შემიძლია თქვა სილოფრა არ შევიჩნიო ამიტომ ხვალ ცირცად მედიტაციაში გავატარებ დღეს რომ ცოტა 7-დან მარტო პრემიერას შეკრება ეს არის ფესტივალი, სადაც ყველა ის ადამიანი მუშაობს ამ სფეროში და რაღაცნაირად იღწვის ამისთვის და თავს დებს კინოსთვის და უყვარს და გიჟდება. ეს არის ამის ძეიმი. ასე რომ შამპანიც უნდა დავლიოთ. შეიძლება ეხლა დაღლილებიც ვიყოთ და უნდა გვიხაროთ ერთმანეთზე და ეხლა ჩემს ოთახში უბრალოდ უხერხული ფერშევად არის დიდი ქართული თბილისური საწმინდური ქართული ზეიმი.